მოდით ვნახოთ რამდენმა იცის სიფსიპის შესახებ და თუ ყავართ გამოწერილი რომელიმე სოციალურ ქსელში. გამარჯობა, თქვენი სახელი? თინა. თქვენ? გაბრიელი. გაბრიელ, თუ გიყვარს რძე თუ სვავს ხოლმე? კი, ხო და მაშინ უფრო რო გააგემრიელო, ეხლა მე შენ გაჩუქებ სიფსიპის საწრუპებს. აი ეს შენ. მადლობა. აბა კომენტარებში დაგვიწერე აუცილებლად როგორ მოგეწონება. კი, გამოვიწერო ჩვენი სიფსიპის გვერდი. გამარჯობა. გიყვარს რძე? კი. მართლა? მე ძალიან მიყვარს რძე. სიფსიპის გვერდი თუ გყავს გამოწერილი და თან რაღაცას გაჩუქებ. უნდა გამოვიწერო. მჯერა რომ გამოიწერ და ეს არის რძისთვის სპეციალური სიფსიპის საწრუპები და რომელი გინდა ამოირჩიე? ეს. აჰა, გამოგადგა, მერე დაგვიწერე კომენტარებში როგორ მოგეწონება. შენი სახელი? ბარბარე. გიორგი. რძე თუ გიყვართ და თუ სვავთ? არა? ეს არის საწრუპები, რომლითაც შეგიძლიათ მიირთვათ რძე და გააგემრიელებთ, რომელი გემო გიყვარს? აი ეს შენ მარწვის და აბა მერე დაგვიწერე აუცილებლად კომენტარებში სიფსიპის გვერდზე, TikTok-ზე ან Instagram-ზე ან Facebook-ზე მოგეწონება თუ არა.